Mirta Moidnis teritoriidan benzin gasamart sadgurebs aigeben. Aghnishnuli meri satransporto politikis natsilia, romlis mizanits khalakshi satsobebis gantvirtva. Proektis detalebze dges Kakha Kaladze mtavrobis khtomaze isaubra, shemogvirteba akhla pirdapir etershi Maka Archevnishvili, romelmats moismina es ganzkhadebebi. Maka gisment. Și transportis gada adgilebis kutkhit, ert-ert qvelaze gadatvirtul adgilze iqebs. Zoret akhali proyektis ganxortsielebas Tbilisis meria, rogoc shen uge aghnishne, saubaria Gmirta Moednis mimdebari teritoriaze da zoret Gmirta Moednidan sanapiros chamsrol gzaze moxteba. Benzin gasamarti sadgurebis aqeba da shesabamisat saval natsils transportistvis ganqutsul savanalzes kidev erti zoli daimateba, rats imas nishnavs rom metnaklebat ganmoxtavs ik avtomobilebis gada adgilebis simartivas, rogoc Tbilisis merma dghevandel mtavrobis khtomaze ganmarta am temaze shesabamis kompaniebtan molaparakebebi tslebis ganmavlobashi mimdinareobda da sabolo gadaqvetileba miqebulia da adgil monatsloobis sanatslot moxteba am territoriebis gamosqidva. Mirta Moednidan sanapiros mimartulebit chamsvleli autosatransporto kuanze, რომელიც ერთ-ერთი პრობლემური ადგილია დღეს დედაქალაქში, კონკრეტულად ეს არის ლაგუნას მიმდებარე ტერიტორია. Ამ პროექტთან დაკავშირებით, როგორც იცით, გასულ წელსაც მუშაობდით ჩვენ, დავამუშავეთ სხვადასხვა სქემები, ასევე გაკეთებული ჰქონდა ვიდეო მოდელირებაც. აღნიშნული საკითხის შესწავლამ კიდევ უფრო ცხადყო, რომ საჭიროა ბენზინ გასამართი სადგურების აღება და დამატებითი ზოლის მოწყობა. ჩვენ დედაქალაქში სხვადასხვა არეალებში გამოვხობთ მიწისნაკვეთებს, რომ ესაკუთრეებმა ბენზინ გასამართი სადგურების გადატანა შეძლონ. მე მინდა მფლობელებს მადლობა უთხრა თანამშრომლობისთვის. შეთანხმება მიღწეულია, მოხდება ადგილმონაცვლეობა, განხორციელდება აღნიშნული ბენზინ გასამართი სადგურების დემონტაჟი და განხორციელდება შესაბამისად კონკრეტული პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს ნაკადების გატარებას. საკმაოდ მნიშვნელოვანი შეთანხმება მივაღწიეთ ბენზინ გასამართი სადგურის მფლობელებთან. Ეს ეხება Გმირთა მოედნიდან სანაპიროზე ჩამსვლელი სატრანსპორტო კვანძის გაფართოებას, რომელიც ალტერნატივოდ უკვე განიხილება მხოლოდ ბენზინ გასამართი სადგურების აღების პირობებში და საჭიროა გზის გაფართოება. ბოლო პერიოდში აქტიურად ვაწარმოეთ მოლაპარაკებები და შეთანხმებას მივაღწიეთ ადგილმონაცვლეობას თავაზობთ კომპანიებს, ასე შეთანხმება მიღწეულია. დღეს მთავრობამაც მიიღო ეს გადაწყვეტილება, გაიგზავნება საკრებულოში. Ჩინების პრობლემის მოგვარებაზე ისაუბრა დღეს კახა კალაძემ, ასევე თბილისის მთავრობის ხდომაზე, როგორც მერმა განმარტა, IBR-თან აქტიური თანამშრომლობით იგეგმება ახალი პროექტის განხორციელება, რომელიც იქნება საერთაშორისო სტანდარტების და როგორც დღევანდელ მთავრობის ხდომაზე კახა კალაძემ განმარტა, ეს პირველ რიგში მნიშვნელოვანი იქნება ლილოს მოსახლეობისთვის და ასევე მთლიანად დედაქალაქისთვის. Ჩვენ დავიწყეთ მუშაობა წლების წინ, თუმცა უნდა აღინიშნოს ისიც, რომ საქართველოში ამ მიმართულებით მისი მოწესრიგების თვალსაზრისით გამოცდილება არავის არ აქვს და ჩვენი უცხოელი პარტნიორები და მეგობრები გვეხმარებიან. რამდენიმე მნიშვნელოვანი პროექტი იგეგმება დიდი ლილოს პოლიგონზე და ამასთან დაკავშირებითაც მინდა საზოგადოებას კიდევ ერთხელ მივაწოდო ინფორმაცია, სად ვიმყოფებით, რა ეტაპზე მიმდინ, რა ეტაპზეა აღნიშნული პროექტების განხორციელება. Ესე იგი, ამ პროექტებს შორის არის მასალების ამდგენი ობიექტისა და მექანიკური ბიოლოგიური დამუშავების საწარმოს მშენებლობა, რაც ფაქტობრივად ნარჩენების სეპარაციისა და გადამუშავების დაწყების საფუძველი იქნება. ამ პროექტის განხორციელების მიზნით IBR-თან სასესხო შეთანხმებას ამ თვეში უკვე ხელს მოვაწერთ. პროექტის ბიუჯეტი 26 მილიონი ევროა. ასევე ლილოს პოლიგონზე იგეგმება ნაჟური წყლების გამწმენდ ნაგებობის მოწყობად, რაც ამ კუთხით დღეს არ საბულ პრობლემას მოაგვარებს. შესაბამის სამუშაოების ტენდერი ამ კვარტლის ბოლოს იქნება უკვე გამოცხადებული და სავარაუდო ბიუჯეტი არის 6.255.000 ევრო. Ასევე დღევანდელ ხდომაზე გახდა ცნობილი, რომ 1 აპრილიდან წერეთლის გამზირზე და მიმდებარე ტერიტორიაზე ზონალურ საათობრივი პარკირების ამოქმედება იგეგმება, როგორც სხვა ტერიტორიებზე ანალოგიურად. იქაც ადგილობრივებისთვის მანქანის გაჩერება უფასო იქნება და შესაბამისად ადგილობრივებმა რეგისტრაცია 1 მარტიდან უნდა გაიარონ. Მადლობა მაკა. მაკა არჩევნიშვილი იყო პირდაპირ ეთერში.